ერთი სიტყვით ოპერაციის დაწყების წინ მივიღეთ ეს დავალება. ნუ რა ოპერაცია ქვია თუ რაც 2006 წელია, მთავარი ეს 2006 წლის ივლისის ბოლო. ივლისის ბოლო. კი, ზუსტად. მეშვიდე თვე. დიახ, მეშვიდე თვე და ბოლო დღეებია ამისი. დავალების შინაარსი რა იყო? დავალების შინაარსი იყო კონკრეტულად ორი სახლის განადგურება, ეს როგორც პროგრამა მინიმუმი. მაგრამ იმ სახლებს იქით ერთ სიტყვით ჩვენი მხრიდან იყო დასმული შეკითხვები, ევაკუირებული იყო თუ არა მოსახლეობა და კონკრეტულად რა უნდა გაუკეთებინა, იმიტომ რომ შეიარაღება რითიც მივდიოდით, არ უზრუნველყოფდა ზუსტ დარტყმებს. გამორიცხულია ეს ხელა რო გადავიანგარიშოთ ხუთი დამრტყმელი ვერტმფრენი და 80 რაკეტა თითოზე. 400 ცალი 80 მილიმეტრიანი S8. ეს სერიოზული ძალა არის. იმიტომ რომ ყველაფერი ვიცოდით, რომ ვერ გააკეთებდი ისე გასროლას, რომ დაზიანება არ ყოფილიყო. იქ ყველაფერს მოშენთავდი. კი, მიზანს განადგურებდი, მაგრამ გარშემო იქნებოდა ძალიან სერიოზული ზიანი, მსხვერპლი.